ციდას მიერ შექმნილი სამოქალაქო მონიტორინგის ელექტრონული სისტემის პრეზენტაცია გაიმართა დღეს სააგენტოს ოფისში. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ადგილობრივი თვითმმართველობის და მედიის წარმომადგენლებს საკუთარი პრაქტიკა გაუზიარეს და იმ წარმატებული პროექტის ანგარიში წარუდგინეს პრეზენტაციის სახით, რომელსაც ციდა საქართველოს 4 ქალაქში, მათ შორის რუსთავშიც ახორციელებს. ინტერნეტ პროექტი მოქალაქეებს საშუალებას აძლევს კომუნალური პრობლემების შესახებ ღია დაცნობონ რუსთავის თვითმმართველობას. ციდა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური უფლებების პოპულარიზაციას და დაცვას მის განხორციელებაში. საიტის თემატიკა არის ის, რომ ადგილობრივ თვითმმართველობას და მოსახლეობას გაუადვილეთ ერთმანეთთან კომუნიკაცია, კერძოდ რომ მოსახლეობამ თავის საცხოვრებელ გარემოში არსებული სხვადასხვა ინფრასტრუქტურული და კომუნალური პრობლემები ატვირთოს ამ საიტზე და მიაწოდოს თვითმმართველობას, შემდეგ თვითმმართველობამ მოახდინოს ამაზე რეაგირება. Და რუსთავში ასეთი პრობლემა აიტვირთა თურქების ამასამდე, საბოლოო ჯამში 50-ზე მეტი გადაიჭრა.